გამარჯობათ მეგობრებო! დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars და კენჯის ავიყვანთ რანკ 30-ზე. ზუსტად 999 თასი გვყავს კენჯი. მხოლოდ ერთი თასი გვაკლია რომ მაქვს ლეველი დავლოთ. მეხუთე ადგილიც საკმარისია რომ კენჯიმ თავისი მაქვს ლეველი დადოს. ერთი მაქვს ლეველი გვყავს უკვე ბაზ ლაითერი და მას შეუერთდება დღეს კენჯი. და მე იცით რომელ მეპზე ამყავს მე ისინი რანკ 30-ზე ძალიან მარტივად? Caverns Charm-ზე რა თქმა უნდა. ეს მეპი საუკეთესოა თუ შენ გიჭირს აყვანა, მაგრად თამაშობ, მაგრამ მაინც ბოლოს ვიღაცა მოგკლავს. ეს ესეთი მეპია, სადაც შენ მოკლავ მას და შენ დაასწრებ ბოლოს, შენ მიხვალ და ბოლოს შენ მოკლავ დასუსტებულზე, ვიდრე ისინი. მოდი დავიწყოთ და მეხუთე ადგილი მინიმუმ ავიღოთ, რომ გავიმარჯვოთ. რომ გავიმარჯვოთ და ავიყვანოთ კენჯი რანკ მაქვს ლეველზე. მაქვს რანკზე. ჩვენი მოწინააღმდეგე ლეჯენდარი არ არის. ძალიან გამიხურის, მაგრამ მიტიკია. ლეჯენდარებმა ძალიან გამიხურეს მე. წინაზე რო ვეთამაშეთ, რო ვთამაშობდი. ზოგი მოკალი, ზოგმაც მომკლა და კენჯი აქ არის. ეხლა ამ კუთხეებზე ბრძოლა უნდა წავიდეს წესით. მოიცა? აი, გამოვიყენოთ კენჯი. თუ რამ მოკლავ ეგრევე, ჩემთვის პრობლემა არ არის. მთავარი არის თვითონ არ მომკლას მე. არ ითიმერო არასდროს, აი. თქვენ თუ ითიმერებთ, თიმინგი ყოველთვის მოკალი, აი ეს კემპერები მეგობრებო, ჩვენც ასე უნდა ვიკემპეროთ, რომ გავიმარჯვოთ. რიკო ეხლა ძალიან შეგვაწუხებს. მოკლედ რა უნდა მეთქვა. როდესაც შენ თიმერობ, მოწინააღმდეგე თავის შანსს აუცილებლად გამოიყენებს. ძალიან ცოტა ისეთი თიმერია, ძალიან ცოტა. ამიტომ თუ ითიმერებ, თქვენი შანსი გამოიყენი და მოკლე. და თქვენთან არასდროს არ მოუშვა თუ თვითონაც ითიმერებთ. აი ხა მე ვითიმერე, მე მოკლავ რიკოს, თუ რამე თიმ, მაგრამ არ თიმერობს. რიკო კაი ადამიანია. და იცის ფასი რომ არ უნდა ითიმეროს. შელი, აბა თქვენი აზრით რატომ თიმერობს შელი? აი რანკ 30 უკვე ჩვენია მეგობრებო! და თქვენი აზრით რატომ თიმერობს შელი სულ? იმიტომ რომ ყველას აკლავს. ნახეთ. არ დამინდო. ხო, არ დამინდო. რანკ 30 ჩვენია. და რანკ 30 ჩვენ უკვე დავდეთ. ჩვენ მიზანი მიღწეულია, ძალიან ბევრი ვიწვალე. წავაგე, მოვიგე, მაინც მივხვდი. აი აქ 90 პიცა ავიღებ. ავიღოთ პიცაც. ხო, მომცა პიცები. ეხლა უკვე მე რას ვაპირებ მეგობრებო? სურჯი არ ამყავს ამ აკაუნტზე. და აქ როგორც თქვენ იცით, შოპში გამოდის სურჯის სკინი, ნახეთ რა მაგარი სკინია, ლეგენდარული სკინია. და ამიტომ მე ხო უნდა ვიყიდო სურჯის სკინი უნდა ვიყიდო მეგობრებო. და ჯერ სურჯი უნდა დავაგდო და მერე სკინს მომცემს უფასოდ. ამიტომ ვაგროვებ ფულს და მაგ 81 ჯემი. თუ რამე მომიწევს აი ამის ყიდვა, მაგრამ როგორც დავთვალე, ყიდვა საერთოდ არ მომიწევს, იმიტომ რომ ზუსტად 6 დღეში 200-ს ავიღებ, 200-300-ს ავიღებ დაახლოებით. და მაგ უკვე მექნება თან პლუს 12 საჩუქრა და პირდაპირ ვიყიდი სურჯის სკინს. და დაჟე 25 დღე დარჩენილი. ამიტომ არ მომწონს ყიდვა. ჩვენი მიზანი კენჯი რანკ 30 მაქვს თაიერი. მე ძველი მოთამაშე ვარ და რანკ 30-ს ვიყენებ ხოლმე. მიღწეულია. მე გეუნებით. კიდევ ბევრ რანკ 30-ს დავდებ მეგობრებო. უბრალოდ თქვენი მხრიდან მე მჭირდება მხარდაჭერა, რომ მხარი დამიჭიროთ. კენჯი რანკ 30. Batteries are fully charged and ready to go. ბაზ ლაითერი რანკ 30. სოლო ანუ ამ მეპზე, კერძოდ. ბაზი არის საუკეთესო. რადგან მისი გაჯეტი თუ ბრაულერს აკაჩო გინდათ, აკაჩეთ ბაზი. ეხლა მე კენჯი ახლოს ვყავდი და დავამთავრე დღესვე და ბაზის აკაჩვას დავიწყებ. და ამაზეც გამოვა ვიდეო. ბაზს აქვს ისეთი სუპერი, რომლითაც ხედავ არსებულ ბალახებს, ვინ სად არის. და ამით ბაზი ხდება უძლიერესი, დაუმარცხებელი და ამ სტარ პაუერით, რა თქმა უნდა, უფრო დიდ შორს იხედოს. აკაჩეთ ბაზი ამაზე, მეც ბაზს ავქაჩავ და მივაღწევ მესამე რანკოდადაც აუცილებლად და ამაზეც გამოვავიდეო. შემდეგ კიდევ ფენგსაც ავიყვან. კაი, მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, დაალაიქეთ, გამოიწერეთ და მხარი დამიჭირეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებთ, ხართ ჩემი გამომწერი. სულ ორი გამომწერი მიკლია რომ ლაივში გასვლა მოვახერხო. იქ უკვე Brawl Stars ლაივშიც გავა და Fortnite-ის ლაივშიც. ამიტომ გამოიწერეთ, please subscribe. I need only 2 subscribers to have live. Goodbye. ნახვამდის.